ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები და 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესი. ამ თემებთან დაკავშირებით ბრიუსელში ევროკავშირის ასოცირების კომიტეტის სხდომა იმართება. სხდომას მარინა კალიურანდი და მაკა ბოჭორიშვილი უძღვებიან. შესაძლებლობების ფანჯარა ღია და საქართველოს ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ეს შანსი გამოიყენოს. ეს განცხადება მარინა კალიურანდმა გააკეთა, რაც შეეხება მაკა ბოჭორიშვილს. მან ისაუბრა იმ რეფორმებზე, რომელთაც საქართველო ევროინტეგრაციის გზაზე ატარებს. მისივე თქმით, 12 რეკომენდაციის თითქმის ყველა პუნქტი უკვე შესრულებულია. მაკა ბოჭორიშვილმა ისაუბრა ასევე რეგიონში უსაფრთხოების კუთხით არსებულ ვითარებაზეც და საქართველოს როლზე ამ ვითარებაში. სხდომაზე გაკეთდა პოლიტიკური განცხადებები, მათ შორის იყო კრიტიკული გამოსვლებიც. ნათია სონღულაშვილი მოგუყვება სხდომის დეტალებს. კომიტეტის სხდომაზე ამ დრომდე ორი მიმართულებით იყო დისკუსია. ერთი ესახებოდა კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭების პროცესს და ევროპული რეკომენდაციის შესრულებას, მეორე თემა კი ეხებოდა ოკუპირებულ ტერიტორიებს და არაღიარების პოლიტიკას. რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით მართველი გუნდის წარმომადგენლებმა თქვეს, რომ საქართველოს პროგრესს აღიარებს ევროკავშირის წევრი ქვეყნები, ხოლო ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან მოვისმენთ ტრადიციული განცხადება, რომ ხელისუფლება არ ასრულებს ვალდებულებებს, თუმცა ქართველი ხალხი იმსახურებს სტატუსს. ასევე დისკუსია შეეხო მართველი გუნდის წარმომადგენლების განცხადებებს და საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებმა კომიტეტის სხდომაზე თქვეს, რომ ხშირ შემთხვევაში, მათ შორის ევროპარლამენტარების მხრიდან, ხდება განცხადებების არასწორი ინტერპრეტაცია. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ახლა ციხეში იმყოფება. იგი დააპატიმრა საქართველოს პრორუსმა მთავრობამ. ეს არის პიროვნება, რომელმაც ყველაზე მეტი გააკეთა საქართველოს ევროპული მომავლისთვის. ჩვენ დღეს საქართველოში მივიღეთ ოლიგარქების სისტემა, კორუფცია და პოლიტიკური პატიმრები. არ გვაქვს თავისუფალი სასამართლო სისტემა, არც თავისუფალი არჩევნები. ყოველივე რაც ვახსენე, არის ჩვენი ქვეყნის განვითარების პრობლემა. თუმცა მიუხედავად ყოველივე ამისა, მიუხედავად იმისა, თუ რას გააკეთებს მთავრობა, ჩემი ქვეყანა და ჩემი ხალხი იმსახურებს კანდიდატის სტატუსის მიღებას. ის განცხადებები, რაც დღეს მოვისმინე, ცოტა არ იყოს გამაღიზიანებელი და იმედგამოცრუებელია. ზოგიერთი განცხადება, რომელიც დღეს გაკეთდა, კიდევ ერთი ნაბიჯია არა დეპოლარიზაციისკენ, არამედ სწორედ რომ პოლარიზაციისკენ. უკვე გავრცელდა ინფორმაცია, ჩვენი ოპოზიციონერი კოლეგები აქ არიან და დღეს უკვე გააჩინა სიძულვილი სენა. ჩვენთვის არ არსებობს სხვა გზა გარდა ევროკავშირის, არ არსებობს სხვა გზა გარდა ევროატლანტიკური ინტეგრაციისა. გვესმის, რომ ცხოვრობთ ჰედლაინების ერაში. ჩვენ ყოველდღურად ვცდილობთ დავიცვათ საკუთარი თავი ამ ყალბი ჰედლაინებისგან, რაც ძალიან რთულია. ეს ყალბი ჰედლაინები და ჩვენი ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის სურვილი, რომ დაბრუნდეს ქვეყნის მართველობაში, ანგრევს ყველაფერს. არასოდეს არცერთ ქართულ მაღალჩინოსანს არ უთქვამს, რომ ევროკავშირს ან რომელიმე ჩვენს პარტნიორს სურს საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა. თუმცა ჩვენ მოვისმინეთ განცხადებები უკრაინელი მაღალჩინოსნებისგან. ჩვენთვის მნიშვნელოვანია მშვიდობისა და სტაბილურობის შენარჩუნება. ჩვენ არ ვაკეთებთ ანტიევროპულ განცხადებებს, ვცდილობთ დავიცვათ საკუთარი თავი რუსეთისგან, დავიცვათ ჩვენი დევნილები, დავიცვათ სტაბილურობა ჩვენს ქვეყანაში. საბჭოთა კავშირის რღვევის შემდეგ პირველად გვაქვს მშვიდობა და სტაბილურობა. მოხარული ვარ, რომ კარი კვლავ ღიაა და იმედი მაქვს, რომ ჩვენი თანამშრომლობა მიგვიყვანს წლის ბოლოს კანდიდატის სტატუსამდე, რაც შედეგად გამოიღებს დეპოლარიზაციას, რადგან ჩვენი ევროპელი პარტნიორების თითოეული განცხადება იწვევს პოლარიზაციას, კერძოდ ჰედლაინებში გამოტანილი განცხადებები. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ადგილი აქვს ანტიდასავლურ რიტორიკას ბრალდებებს ევროპარლამენტარებისა და ევროპარლამენტის პოლიტიკური ფრაქციებისა თუ სხვა ევროპული ინსტიტუტების წინააღმდეგ, ჩვენ ეს ჰაერიდან არ მოგვაქვს. ეს არის კონკრეტული განცხადებები, რომლებსაც აკეთებენ თქვენი ლიდერები და რომელთაც ჩვენ აქ ვისმენთ ბრიუსელში. წუხარ თუ კი ფიქრობთ, რომ ჩვენი დღევანდელი დისკუსია იწვევს პოლარიზაციას საქართველოში, ჩემი რჩევაა სხვებს ნუ დაადანაშაულებთ, ჩაიხედეთ სარკეში და იფიქრეთ იმაზე, თუ რისი გაკეთება შეგიძლიათ თქვენი ქვეყნისთვის. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ახსენეთ უკვე სამჯერ. პირველ რიგში, რაც შეეხება იმ ბუდაპეშტში წარმოთქმული სიტყვის ციტატას, რომელიც თქვენ ახსენეთ, ქალბატონო თანათავმჯდომარე, სურს აღვნიშნო, რომ ეს ციტატა თქვენ მოიყვანეთ კონტექსტის გარეშე. პრემიერ-მინისტრის კიდევ ერთი ციტატა გლობსეკიდან, გეტყვით, რასაც ნიშნავდა. ეს ნიშნავს, რომ სუვერენი
გაერთიანებული სახელმწიფოების წინააღმდეგ სამხედრო აგრესია და შეჭრა პირველ რიგში 2008 წელს საქართველოში იყო საერთაშორისო სამართლის მთავარი პრინციპების სერიოზული დარღვევა. ეს იყო გაეროს ქარტიის პრინციპების დარღვევა, მათ შორის სუვერენული სახელმწიფოს არჩევანი უფლების დარღვევა. არჩევანის უფლება ნიშნავს, რომ ჩვენი საქართველოს როგორც სუვერენული სახელმწიფოს და ქართველი ხალხის უფლება აირჩიოს ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაცია და დიახ ჩვენ თავს დაგვესხნენ იმისთვის, რომ შეეჩერებინათ ქვეყნის წინსვლა ამ გზაზე. იგივე მოხდა უკრაინის შემთხვევაშიც და მოვიყვან ციტატას ევროკომისიის პრეზიდენტის ურსულა ფონ დერ ლაიენის ციტატას, რომელიც მან ასევე გლობსექსზე წარმოთქვა. პირველად ჩვენს ისტორიაში სხვათა შორის უნდა აღვნიშნო, რომ ეს 21 საუკუნეში უკვე მეორედ მოხდა და არა პირველად. ქვეყანა არის თავდასხმის ქვეშ, რადგან მას აქვს სურვილი გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. ეს არის უკრაინის სუვერენული უფლება და მისი ხალხის მიერ მკაფიოდ გაცხადებული ნება და ასე შემდეგ. ჩვენთვის ევროატლანტიკური მისწრაფებები არის იგივე პრინციპი. პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენიც იმავე ხაზით საუბრობდა. წუხვა რომ ვხედავ მზადყოფნას, რომ რაც შეიძლება ნეგატიური ინტერპრეტაცია მიეცეს საქართველოს ლიდერთა მიერ გაკეთებულ განცხადებებს. მიუხედავად საერთაშორისო სანქციებისა თუ სხვა ეკონომიკური სანქციებისა, ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებიც კი განაგრძობენ ვაჭრობას რუსეთთან. აცხადებენ რა, რომ ამაში არსებობს პრაგმატული ინტერესი. რამდენიმე ქვეყანამ გაზარდა ორმხრივი ვაჭრობა რუსეთთან, მიუხედავად სანქციებისა. ასევე მსურს გავიხსენო ბორელის განცხადება, რომ ევროკავშირის ზოგიერთი წევრი სახელმწიფო ვაჭრობს ინდოეთთან, ყიდულობს ნავთობპროდუქტებს, რომლებიც მზადდება რუსული ნედლეულით. ეს კი პირდაპირი შემოსავალია რუსულ ბიუჯეტში. ეს არის ევროკავშირის ფული, რომელიც შედის რუსეთის ბიუჯეტში ირიბად. ევროკავშირი რუსეთთან ვაჭრობს ასევე ბრილიანტებით. გასულ წელს ბრილიანტებით ვაჭრობამ 1.4 მილიარდი ევრო შეადგინა. ეს კი დაახლოებით 1400 ახალი მოდელის რუსული ტანკის ღირებულებაა. ჩვენ ყველანაირად ვიზიარებთ ევროკავშირის ღირებულებებსა და პრინციპებს, რომლებიც ზიანს არ აყენებს ჩვენი მოქალაქეების ინტერესებს. მშვიდობა, სტაბილურობა და უსაფრთხოება ნებისმიერი მთავრობის მთავარი მიზანია, ისევე როგორც ჩვენი ქვეყნისთვის. წლების განმავლობაში ვევედრებოდით ევროკავშირის ინსტიტუტებს, უარია თქვათ იმ ქვეყნების ფინანსური მხარდაჭერის პროგრამებზე, რომლებიც აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობას აღიარებენ. თუმცა საქართველოს ინტერესი იგნორირებულია. ამ საკითხის გადაჭრის შემთხვევაში შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ საქართველოს შესაბამისობა 75%-ს ასწდება. თუ დღეს ამ ოთახში განვიხილავთ, რომ ოკუპირებული საქართველო რუსეთთან კონტაქტის დამყარებას ცდილობს, ეს იმას ნიშნავს, რომ რუსეთმა მიზანს მიაღწია. ევროკავშირი წლების განმავლობაში გვეხმარებოდა, როდესაც საქმე არაღიარების პოლიტიკას ეხებოდა. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ერთად ვმუშაობდით. თუმცა განსაკუთრებით ხაზი უნდა გაუსვაპირობითობას, როდესაც საქმე ფინანსურ მხარდაჭერას ეხება. და ვფიქრობ, ამაში ძალიან დიდი სხვაობაა. და კიდევ ერთი სწრაფი განმარტება, ძალიან მოხარული ვარ, რომ თქვენს განცხადებაში სიტყვა ოკუპაცია ახსენეთ, რადგან აქამდე ოფიციალურ დოკუმენტებში სამწუხაროდ სიტყვა ოკუპაცია არ შეგხვედრია. ბატონო ელჩო, თქვენ ევროპარლამენტში რეზოლუციები გაქვთ, ასე რომ გთხოვთ, კორექტული იყავით. ჩვენ გვაქვს რეზოლუციები ევროკავშირში, ეს სინამდვილეა, თუმცა ჩვენ არ გვაქვს საბჭოს ან კომისიის რაიმე სახის დოკუმენტი. ცოტა ხნის წინ უმაღლესი საბჭო სამი წევრი აირჩიეს და მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს პროცესი არ იყო ნათელი და ღია. შედეგი არ მიღწეულა მოლაპარაკებების გზით. ქართული ოცნების მხრიდან ადგილი ჰქონდა საეჭო ქმედებებს. მე არ ვაღიარებ ამ სამპიროვნებას, როგორც არჩეულ წევრებს. ეს არ იყო გამჭვირვალე პროცესი და ამას უნდა გაესვას ხაზი. ახლა არ არის დამარცხების და არც შანსის გაშვების დრო. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ საქართველოს პროგრესი იქნება აღიარებული და კომისია გზას გაუხსნის პოზიტიურ გადაწყვეტილებას წლის ბოლოს. უახლოეს კვირებსა და თვეებში უნდა გადაიდგას ნაბიჯები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია. წლის ბოლოს იქნება ზეპირი განხილვები რეკომენდაციებზე. ახლა ბურთი თქვენს მოედანზეა. ჩვენ ამდენი წელი და ფული ფუჭა არ დაგვიხარჯავს. არც ასოცირების შეთანხმება, საქართველოს ევროინტეგრაციის მხარდაჭერა და არც ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო შეთანხმების განხორციელება და დახმარება ყოფილა ფუჭი. ამიტომ თქვენ უნდა დაგვანახოთ სურვილი სარგებლის სახით, თუმცა ტანგოს ცეკვას ორი ადამიანი სჭირდება და ჩვენ ვერაფერს დაგაძალებთ. მნიშვნელოვანია მოვუსმინოთ ერთმანეთს და გავახმოვნოთ ყველა ჩვენი შეშფოთებები, როგორც ბატონმა დევინმა აღნიშნა და ევროკავშირს არ სურს ფუჭად დაიკარგოს ყოველივე ის, რაც საქართველოში ჩადო და ეს განცხადება წამახალისებელია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირის მხრიდან საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე მხარდაჭერა არის ძლიერი და მტკიცე. ეს არის ის, რისკენაც 30 წელია მივისწრაფვით და ჩვენი წვლილი შეგვაქვს. ჩვენ ბევრ ამას მივახციეთ დემოკრატიის მოფრთხილების, ადამიანის უფლებების დაცვისა და კანონის უზენაესობის უზრუნველყოფის კუთხით საქართველოში. ერთი რამ
შეიძლება დანამდვილებით ითქვას, რომ ვერც კი შევადარებთ დღევანდელ საქართველოს წლების წინანდელ საქართველოსთან. ბრიუსელში კომიტეტის სხდომა ამ წუთებშიც მიმდინარეობს და გრძელდება დისკუსია ევროპული რეკომენდაციების შესრულებაზე. Პირდაპირ ეთერში ნათია სონღულაშვილი საუბრობდა.